ძალიან შეფოთებულები ვარ ამ დღეების განმავლობაში, როდესაც საქართველოში არის საუბარი აი ამ ჩემთვის ძალიან შეურაცხყოფელ თემაზე. Მე მაგალითად ფიქრობდი, რომ ეს კანონ პროექტი უფრო სწორად არც კი დარეგისტრირდებოდა და არც კი იქნებოდა მისი განხილვა ბიუროებზე. Აი ჩემთვის იყო წარმოუდგენელი. Ну შეიძლება ხა ადამიანს ძალიან ბევრი აზრი მოუვიდეს თავში. რაღაცა ნაწილს დებუტატებს კი ბევრჯერ გაჟღერებულა. Magra mie nămdulat ver წარმოვიდგენდი მაგალითად ორიოდე კვირის წინ რომ აი ამ რაღაცა უაზრო კანონს მიეცემოდა მსვლელობა. Ჩემთვის იყო წარმოუდგენელი ესეთი მეორე შედარება იმ კანონებთან რომლებიც არის შედარებული ამერიკის აღარ მახსოვს გონი გაერთიანებული სამეფოსი და ასე შემდეგ აბსოლუტურად არ არის ახლოს მიახლოებული იმიტომ რომ ის იმ კანონები იქნა მისეული მიღებული დაახლოებით მე თუ არ ვცდები 38 წელს რაღაც სხვა თემისკენ იყო მიმართული ეს ერთი მეორე ეს დემოკრატიული ქვეყნები არავითარ შემთხვევაში იმ კანონს არ დაამახინჯებენ როდესაც ქვეყანაში ხდებოდა ცვლილებები ეს დაახლოებით ბოლო 20 წლის განმავლობაში ავანგარდი იყო ყოველთვის სამოქალაქო სექტორი მე არ მესმის იმ პოლიტიკური პარტიის რომლის სათავეში ქვეყნის სათავეში მოყვანაშიც ლომის ცვლილი აქვს არასამთავრობო სექტორს და მედიას რომ არა არასამთავრობო სექტორი 2012 წლამდე რომლებიც მუდმივად განიხილავდნენ ყველა უფლების დარღვევის ფაქტებს უამრავი სასამართლოები მოგებული თუნდაც პატიმრის წამების ფაქტები თუნდაც სხვა პრობლემები რომელიც იყო საქართველოში და ნამდვილად იყო ამას არავინ არ უარყოფს და ავანგარდში იყვნენ მათი ანგარიშები რომლებიც ქვეყნდებოდა სხვადასხვა ენებზე და ყველამ ვიცოდით რა ხდებოდა ხო რომ არ ყოფილიყო სამოქალაქო სექტორი და მედია რომ არ ყოფილიყო ეს ნიადაგი არ შემზადდებოდა იმ ცვლილებებისათვის ეხლა ის სექტორი ის სეგმენტი რომელიც ასე სასიცოცხლოდ აუცილებელია თავისუფლების მოყარე ქართველი ადამიანებისთვის ქართველი ხალხისთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის და რომელიც შენს გამოიყენე და შენ ეხლა იმას უპირისპირდები ეს გამოდის რომ ოჯახის წევრი რომ გამოეყოფა და დაუპირისპირება დედას, მამას, დას, მას, რომ მე აღარ მჭირდები რომ გამზარდე. მომეცი რაღაცა გზა და გამიყვალე გზა და ახლა აღარ მჭირდები და უნდა მოგისროლო. ხო, ჩემთვის ეს არის იგივე. იგივე ესეთი შედარება, უხეშ შედარება რომ გავაკეთოთ. მეორეც ჩემთვის ყველაზე მეტად მკვნეული აგრეთვე ის რომ ეს აბსოლუტურად უკანხხებს ჩვენ რამდენი ნაბიჯით უკამხებს იმისაც რომ ვერ მივიღოთ სტატუსი თუ რომელიმე ჯგუფს ვამბობ მე რა თქმა უნდა ვერავის ხელს ვერ დავადებ ისა აქვს გათვალისწინებული რომ ეს ხელს შეუშლის სტატუსის მიღებას ეს ფაქტორი და იმიტომ დაჩქარდა იმიტომ რომ რაღა ახლა გახსენდა ყველას ეს პროექტი მიიღოთ 2 წლის წინ 3 წლის წინ 5 წლის წინ ეხლა რატო დგადგა დღის წესრიგში მე არ მესმის. ან მე მეიყოთ 2 წლის მერე. Თუ ეს რა თქმა უნდა გონივრულ ეჭს ბადებს, მე არაფერს არ ვამტკიცებ და ვერც დავამტკიცებთ, რომ ეს მიმართულია იმისკენ, რომ მაგე რაღაცა ურთვეში უნდა მივიღოთ დასკვნა და სტატუსი და ემან შეაჩეროს, ამან შეაჩეროს საქართველოს ევროპისკენ სწრაფვა. მე ვიტყოდი, რომ ეს ძალიან ბოროტი განსაზღვრა საკუთარი ხალხის წინაშე. და მესამე მოდის მოვიშველიოთ ისე ვის რელიგიური ფაქტორი ხო რომ არაფერი არ არის დაფარული და ყველაფერი გაცხადდება მაგრამ შეხო შენ ხალხს თვალებში უნდა შეხედო შენ საზოგადოებას იქ თქვენი შვილები არიან დასაქმებულები იქ თქვენი ნათესავები და ახლობლები მუშაობენ საქართველოში ყოველთვის იყვნენ აქტივისტები აბა ილია ჭავჭავაძე რო არ ყოფილიყო ჩვენ ეს ეროვნული თვითშეგნება ხო არ გვექნებოდა და მთელი ეს პლეიადა რომლებიც მამებს დაუპირისპირდნენ ხო და ახალი სიო შემოიტანეს საქართველოს ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობაში. განა ეგ არ იყო სამოქალაქო სექტორი? როგორ არ იყო? წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება არ არის სამოქალაქო სექტორი? აი ეს ყველაფერი და ჩვენ გამოდის რომ ჩვენ ამით უპირისპირდებით აი ამას მე რა ისტორიული მაგალითებით ხო უყვართ ამ ჩვენს ოპონენტებს ისტორიის და ეროვნულობის რაღაც აფიშირება რომ ესე იგი ისინი ეროვნულები არიან და ქართული უფრო მეტად ვიდრე დაუშვათ სამოქალაქო სექტორს მაგრამ ეს არ პირიქით ხდება ისინი ზუსტად იმ ეროვნულს ებრძვიან წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას ილიას იდეებს პირველ რიგში ჩვენთვის არის ყველაზე მთავარი არის თავისუფლება და ამ კანონით სწორედ ეს თავისუფლება იზღუდება გესმით მე უბრალოდ არც კი წამიკითხავს არ მინდა რომ წავიკითხო მე შეურაცხყოფილი ვარ მე მცხვენია უბრალოდ რომ საქართველოს დაიბადა ეგ ასრი ეს რომ რუსეთში დაიბადა ჩაულებრივად
ce mi-ți sari misa repi? Rana ira te xlaxla. Rusa ci dai ba dai si dia da mospes cu ala perma. Ai sacatoloși, zuiadi sacatoloși, scraprili sacatoloși, merabi sacatoloși, rom, dai ba da, ilie sacatoloși. Esi dia, vihața gubs, raga gubs, dai ba da. Esa ricem tu șochismul în gurelii.